ჟურნალისტ ქეთა ციცქიშვილს 5დღიანი პატიმრობა შეეფარდა. გადაწყვეტილება სანქცირებულმა მოსამართლემ კობა ჩაგუნავამ გამოაცხადა. ტელეწამყვანს გზის გადაკეტვას ედავებოდნენ. სანქცირებულმა მოსამართლემ მანუ ჩარცაცოა 4დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა ნინო ბერიაშვილს. 6 დღით პატიმრობა მიესაჯათ თეიმურა სარალიძესა და საბა ჯაფარიძეს. გამკაცრებული კანონებისა და პროტესტის მონაწილეების დაკავებების მიუხედავად რუსთაველი ისევ გადაიკეტა. მოქალაქეები პარლამენტთან უწყვეტი პროტესტის 327 დღესაც შეიკრიბნენ. ბათუმში მამაშვილი დაჭრეს. აჭარათა იმ წერს, რომ მათ ჭრილობები ცივი იარაღით აქვთ მიყენებული. გამოცემის ცნობით ორივე დაშავებული კლინიკაშია გადაყვანილი. ამ დროისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა და შემთხვევის დეტალები უცნობია. დაუწესდებათ თუ არა ოცნების მაღალჩინოსნებს სავიზო შეზღუდვები. ვიზებზე ახალი რეგულაციები, რომლებიც ნოემბერში შევა საშუალებას მოგცემს. ზოგიერთი ჯგუფისთვის უვიზო რეჟიმი გავაუქმოთ, თქვა კაია კალასმა. უვიზო მიმოსვლის შეჩერების გამარტივებული მექანიზმით სანქცია მხოლოდ ადამიანის უფლებების ფუნდამენტურ დარღვევაში პასუხისმგებელ ჩინოვნიკებს დაუწესდებათ და არა ქვეყნის მოსახლეობას.